მოგესალმებით, დღეს ორშაბათია და უკვე ტრადიციულად საქართველოს საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნება წარმოგიდგენთ გადაცემას საქართველო ევროპულ ოჯახში. მე დიდი სიამოვნებით შეგახსენებთ, რომ პროექტი ხორციელდება ტელეკომპანია ერთსულოვნების და განვითარებისა და დემოკრატიის ცენტრის მიერ, ასევე შეგახსენებთ ჩვენს ფინანსურ მხარდამჭერს, რომელიც გახლავთ ნიდერლანდების სამეფო საელჩო საქართველოში. ჩვენ გადაცემაში ვსაუბრობთ კულტურაზე, კონკრეტულად გადაცემის ამ ნაწილში სასულიერო კულტურაზე და ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ ჭიათურისა და საჩხერის მიტროპოლიტი დანიელი დაგლოცეთ მეუფე. მეუფე, მოდით მაყურებელს განვუმარტოთ თავდაპირველად, რას ნიშნავს საეკლესიო ხელოვნება და კულტურა? უპირველეს ყოვლისა მინდა მივესალმო ჩვენს მაყურებლებს. მადლობა მოგახსენოთ სტუდიაში მოწვევისათვის და შევეცდები პასუხი გავცე კითხვას, რას ნიშნავს საეკლესიო ხელოვნება. ზოგადად ხელოვნება ჩვენთვის ცნობილია, რომ ეს არის დარგი შემოქმედების, რომლის გამაერთიანებელი ხელოვნების თეორიის მიხედვით არის მხატვრული აზროვნება, მხატვრული სახე. შესაბამისად, საეკლესიო ხელოვნება ეს არის ისეთივე მხატვრული აზროვნება, ისეთივე მხატვრული სახეებით აზროვნება, ოღონდ მისი სპეციფიკა იმაში მდგომარეობს, რომ იგი ეფუძნება ღვთისმეტყველებას და ასევე ეფუძნება გარკვეულ წესებს, რომელსაც ზოგადად ვეძახით კანონიკას. ანუ საეკლესიო ხელოვნების ფარგლები განსხვავებით საერო ხელოვნების ფარგლებისაგან მკაცრად განსაზღვრულია. თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ მის ამ ფარგლებს შიგნით არ არსებობდეს შემოქმედებითი თავისუფლების სივრცე. შესაბამისად, თუ საერო ხელოვნებაში არ არსებობს რაიმე წესი და ნორმა, რომელიც ავტორს ვთქვათ, რაღაც საზღვარს დაუდებს და ამას თავისი შეიძლება სახიფათო მხარეების ახდეს ყოველ შემთხვევაში ჩვენ დროში ვხედავთ, რომ ხელოვნებამ შეიძლება ანტიესთეტიკურიც იყოს და მხატვარს შეუძლია თქვას, რომ მისთვის ეს არის ესთეტიკა. აი საეკლესიო ხელოვნება ამ მხრივ დაცულია, რომ ესეთი ანტიესთეტიკური რამ აქ არ მოხდება. და შესაბამისად, აი ეს არის მისი დადებითი მხარე. სხვაგვარად კიდევ საეკლესიო ხელოვნება ეს არის ღვთისმეტყველება სახეებით, მაგალითად ხატმწერი ითვლება, რომ იგი სახეებით ქადაგებს. ჰიმნოგრაფიც უნებრივია სახეებით ქადაგებს და ასეთი საეკლესიო მუსიკალური საგალობლებიც ეს არის ქადაგება, ესე ვთქვათ, აი ამ მუსიკალური საშუალებით, ენით. ყველაფერი ემსახურება მთავარ შინაარსს. მეუფე უძველეს დროში ძალიან განვითარებული იყო გალობა, ხატწერა, შემდეგ იყო 70 წლიანი წყვეტა საბჭოთა კავშირის პერიოდში. რა სიტუაციაა დღეს? სამწუხაროდ ჩვენში საეკლესიო ხელოვნების წყვეტა ჯერ კიდევ მე-19 საუკუნეში დაიწყო, როცა იზღუდებოდა ქართულ ენაზე ღვთისმსახურება, გალობა, ხატწერა, ფრესკების შექმნა, რაც ძველიც კი ნადგურდებოდა და ამ მხრივ ფასდაუდებელია ჩვენი წინაპრების ღვაწლი, რომელთაც შემოინახეს კულტურა ხატწერისა, ფრესკისა, საეკლესიო გალობისა და რასაკვირველია ჩვენი მემკვიდრეობა, რომელიც ჩვენ მივიღეთ, მწირია, ძირითადად საეკლესიო ხელოვნებას ძველად განსაკუთრებით, როცა
ინფორმაციის შენახვის საშუალებები არ იყო ინტენსიური, გადაცემდა, ასე ვთქვათ, მასწავლებელი შეგირდს და სწორედ ესე ცოცხალი კავშირი იყო. ზუსტად ეს ცოცხალი კავშირი გაწყდა მე-19 საუკუნეში, ჩვენმა წინაპრებმა მოახერხეს რაღაცნაირად აი განსაკუთრებით საეკლესიო გალობის დაფიქსირება და ეს იყო უდიდესი დამსახურება და ისინი წმინდანად არიან შერაცხული. განსაკუთრებით ექვთიმე კერესელიძე აღსარებელი საოცარი პიროვნება და სხვანი, ასევე ძმები კარველაშვილები და სხვანი და ასევე რასაკვირველია გარკვეული თვალსაზრისით იყვნენ ადამიანები, რომლებიც ინახავდნენ რაღაცა ამ საეკლესიო სხვა ხელოვნების დარგების ცოდნას, თუმცა მე-20 საუკუნის დასასრულისთვის ეს ადამიანებიც უკვე აღარ არსებობდნენ და ჩვენ როდესაც დაიწყო 40 წლის წინ პატრიარქის აღსაყდრების შემდეგ ინტენსიური საეკლესიო ცხოვრების აღორძინება, ერთ-ერთი პირველი სფერო, რომლის აღორძინებას დაიწყო, ეს იყო საეკლესიო ხელოვნების დარგები. ამ ხრივ ძალიან საინტერესოა ის, რომ თვითონ პატრიარქი არის საეკლესიო ხელოვნების შემოქმედი. საერთოდ იგი ხელოვანია, შემოქმედია, იგი არის მხატვარი, იგი არის კომპოზიტორი, როგორც საერო ნაწარმოებებს, თუმცა მისი საერო ნაწარმოებებიც ყოველთვის რელიგიური შინაარსისაა, თუმცა შეიძლება გავმიჯნოთ მისი საერო და საეკლესიო ნაწარმოებები და იგი თვითონ აძლევდა ყველას მაგალითს და რასაკვირველია, თვითონ იყო ძალიან დიდი სულის ჩამდგმელი აი ამ დარგების აღორძინებისა. ყველა მიმართულებით იქნებოდა ეს ქვაზე კვეთა, ხეზე კვეთა, ხატწერა, ფრესკა, ხუროთ მოძღვრება თავისთავად, საეკლესიო გალობა, ჰიმნოგრაფია, ეს საგალობლების ტექსტები, შეიძლება ითქვას აგიოგრაფიაც, იმიტომ რომ პატრიარქის პერიოდში, მისი მოღვაწეობის პერიოდში მრავალი წმინდანის შერაცხვა მოხდა და წმინდანის შერაცხვა ყოველთვის გულისხმობს მათი ცხოვრების აღწერას, ანუ ახალ აგიოგრაფიულ ნაწარმოებებს, მათი საგალობლების შექმნას, ანუ ჰიმნოგრაფიულ საგალობლებს და შესაბამისად ეს ხელოვნების დარგები სულ უფრო და უფრო ვითარდებოდა, შეიქმნა საგანგებო სკოლები, ხატწერის, ხუროთმოძღვრების, საეკლესიო გალობის, რაც დღეს უკვე ჩვენ დიდი ნაყოფი აქვს ამას, გარდა იმისა, რომ საქართველოში ბევრი ტაძარი უკვე მოიხადა, ბევრ ტაძარში პროფესიონალი მგალობლები არიან, უკვე ჩვენი მგალობლები და ჩვენი ხატწერები და მათი შემოქმედება ცნობილი ხდება უცხოეთში. მე შეიძლება ზუსტად ვერ ჩამოვთვალო ყველა, ვინც მონაწილეობს აი ამ საერთაშორისო ასპარეზზე, მაგრამ მახსენდება სამების მგალობელთა გუნდის ერთ-ერთი ნაწილი, რომელსაც ეწოდება, რომელიც შემადგენელი ნაწილია ამ სამების მგალობელთა გუნდის, ეს არის ბასიანი, ჯერ კიდევ ესე ვთქვათ, როგორც დამოუკიდებელი გუნდი არსებობდა ასეთი და აი ეს ბასიანი ძალიან ხშირად მოგზაურობს და გარდა საერო რეპერტუარისა ის საეკლესიო გალობასაც აცნობს ჩვენ უცხოელს სმენელს და ძალიან დიდია პოპულარიზაცია ხდება და ძალიან დიდი მოწონებით სარგებლობს. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ აი მსოფლიოში ბიზანტიური მინანქარი ცნობილი იყო, მაგრამ აღიარებული იყო მაშინაც წარსულშიც და დღესაც, როდესაც მინანქრის ხელოვნება იყო გარკვეულად ესე ვთქვათ დავიწყებული საქართველოში, დაიწყო მისი გახსენება, აღდგენა, რამდენიმე ადამიანი მუშაობდა ამაზე, რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, მე განსაკუთრებით მინდა აღვნიშნო ეკლესიის წიაღში ძალიან უკვე ძლიერი ტრადიცია, ფოკის დედათა მონასტრის ესე ვთქვათ წიაღში დაიწყო და შემდეგ უკვე
მთელ საქართველოში გავრცელდა ასეთი სახელოსნო ფოკანი, რომლის ხელმძღვანელიც ბრძანდება დიდი დავით კაკაბაძის შვილიშვილი დავითი კაკაბაძე ასევე და ამათაც ძალიან დიდი ესე ვთქვათ საერთაშორისო ასპარეზზე აქვთ ძალიან დიდი მოწონება და ეს არის ნამდვილად ქართული მინანქარი გამოირჩევა ყველა მინანქრისაგან და საოცარია რომ აი ეს კულტურა ხელოვნება აი ამ მინანქრის ყველაზე კარგად გამოსდით ქართველ ოსტატებს რაღაც ეს განსაკუთრებული ნიჭია პატრიარქი ხშირად ამბობს რომ ქართველი ერის ერთ-ერთი გამორჩეული ნიშანი სულიერების მაჩვენებელი არის გემოვნება იმიტომ რომ მაღალ სულიერებას ახასიათებს მაღალი ესთეტიკა. უფალი სუფევს მშვენიერებას შეიმოსა, სადაც უფალია, სადაც სიწმინდეა, სადაც სიმაღლეა სულიერებს, იქ არის მშვენიერება. ასე რომ მშვენიერება არის მაჩვენებელი სულიერებისა და პირიქით. მე უფე საუბრის დასასრულს მინდა გკითხოთ, როგორია მთელს ამ პროცესებში ახალგაზრდების და განსაკუთრებით ბავშვების ჩართულობა, რამდენად დიდია მათი მხრიდან დაინტერესება? ესე იგი ერთი რამ პირველივე დღეებიდან, მისი უწინესობის აღსახსრების პირველივე დღეებიდან ექცეოდა ყურადღება ტაძართან არსებულ საკვირაო და სამრევლო სკოლებს და იქ გარდა საღვთო ჯულისა და სხვადასხვა რელიგიური შინაარსის გაკვეთილებისა, ყოველთვის იყო ესეთი პრაქტიკული გაკვეთილები, რომელიც პირველ რიგში ეს იყო გალობა, ეს იყო საეკლესიო ხატწერის გაკვეთილები, ეს იყო ხეზეკვეთის გაკვეთილები, გოგონებისთვის ქარგვის გაკვეთილები და აი ასეთი გასაკვირველია ერთ-ერთი პირველი, რასაც სამრევლო და საკვირაო სკოლები ასწავლიდნენ და დღესაც ასწავლიან ბავშვებს, ეს არის საეკლესიო ხელოვნება და ამ მხრივ თანდათანობით ეს პროცესი უფრო ინტენსიური ხდება, მისი უწინესობის ასეთი სურვილი არის განსაკუთრებით აი ამ ბოლო წინა წლის დასასრულს სინოდზე მან ბრძანა რომ იქნებ მოხერხდეს რომ ყველა ტაძართან ამოქმედდეს საკვირაო სკოლა სადაც ყველა ესე იგი ხელოვნების მეტნაკლებად შეძლების დაგვარად მინიმუმ ერთი სახეობა მაინც იქნება შეისწავლება. უღრმესი მადლობა ესეთი საინტერესო პასუხებისათვის მე დაგემშვიდობებით ნახვამდის. დიდი მადლობა მოწვევისათვის. ღმერთმა დაგლოცოთ. დიდი მადლობა. მაყურებელს კი შევახსენებ, რომ თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ჩვენი სიუჟეტი იმ პროექტების შესახებ, რომელიც ხორციელდება ევროკავშირის დახმარებით საქართველოში. გიორგი ევსია სამხატვრო აკადემიის მეორე კურსის სტუდენტია. მეგობრებთან ერთად დედაქალაქის მთავარი ბიბლიოთეკის ახალი კონცეფცია შექმნა და შემოქმედებითი საქართველოს მიერ გამოცხადებულ კონკურსშიც გაიმარჯვა. ახალგაზრდებმა ჟიურის წევრებს წიგნსაცავის თავიანთი ვერსია შესთავაზეს. ჩვენ კონკურსის ფარგლებში შემუშავებული კონცეფცია დავამუშავეთ პროფესიონალებთან ერთად, ასევე ბიბლიოთეკის ადმინისტრაციასა და ურბან ლაბის წევრებთან ერთად. ჩვენ სამომავლოდ ბიბლიოთეკას ვხედავთ როგორც მრავალფუნქციურს ხალხისთვის ხელმისაწვდომს და მრავალფეროვანს ყოველგვარი ღონისძიებისთვის, რომლის გატარებაც შესაძლებელია ბიბლიოთეკაში. თითოეული პროფესიის განვითარებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან საჭირო არის მსგავს პროექტებში მონაწილეობის მიღება, იმიტომ რომ არის ძალიან დიდი გამოცდილება, ეს არის არსებული დავალება, რისი გაკეთებაც რეალურად განხორციელებაც შესაძლებელია და ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი. შემოქმედებითი საქართველოს ინიციატივით სტუდენტური სემინარი ურბანული ლაბი გაიმართა. სწორედ ამ ღონისძიების ფარგლებში ახალგაზრდებმა მთავარი ბიბლიოთეკის ირგვლივ სხვადასხვა პროექტი მოიფიქრეს. გამარჯვებულმა გუნდმა საკუთარი ინიციატივებზე მუშაობა უკვე დაიწყო. მიმდინარეობს ამ პროექტის ეს დამუშავება. ბავშვები ატარებენ გამოკვლევებს, ანუ საჭიროებებს გამოიკვლევენ, ზოგადად რა საჭიროებებია იგივე მომხმარებელში ბიბლიოთეკის და ამუშავებენ ამას როგორც პროექტად, ასევე არქიტექტურულ რაღაცა სახესაძლევად, იმიტომ რომ ვიღებთ ახალ ნახაზებს და სამომავლოდ გვინდა რომ უფრო მეტად დავხვეწოთ ეს პროექტი, იმიტომ რომ მე განვახორციელოთ უკვე რეალობაში და პრაქტიკულად იმუშაონ უკვე ამ ბავშვებმა ამ პროექტზე. რა თქმა უნდა, ბიბლიოთეკები ვითარდება და ახალგაზრდა თაობას აქვს თავისი წარმოდგენა თუ როგორი უნდა იყოს ბიბლიოთეკა ის ადგილი, სადაც მათ უნდა იარონ და ხელმისაწვდომი იყოს მათთვის წიგნები.
Urban Lab-ის შემოქმედებითი საქართველოს პირველი მასშტაბური პროექტია. თავდაწესებულება კი 2017 წლის იანვარში დაფუძნდა და კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს დაქვემდებარებაში მყოფ საჯარო სამართლის იურიდიულ პირს წარმოადგენს. შემოქმედებითი საქართველოს ძირითადი ფუნქცია ქვეყნის მასშტაბით შემოქმედებითი ინდუსტრიების განვითარების ხელშეწყობა და ეროვნულ დონეზე ევროკავშირის პროგრამების განხორციელებაა. როგორც უწყების ხელმძღვანელი ანა რიაბოშენკო განმარტავს, მათი მიზანი ახალგაზრდების წახალისება, შემოქმედებითი სახის პროდუქტებისა და მომსახურების ექსპორტი და დარგის ინტერნაციონალიზაციის ხელშეწყობაა. კულტურის შემოქმედების საქართველოს ძირითადი მიზანი არის რეალურად ხელშეწყობა თანამედროვე ხელოვნების კულტურის სფეროს ინდუსტრიალიზაციის პროცესების პლატფორმების შექმნის. თვითონ CIP-ის ძირითადი მიმართულებები არის ორი, რომელიც შედგება ერთი შემოქმედებითი ევროპის დესკიდან, რომელშიც შედის მედია დესკი და თავად შემოქმედებითი ევროპის მიმართულება და არის ინდუსტრიალიზაციის პროცესები, რომელიც არის შემოქმედებითი საქართველოს ანუ კრეატიული ინდუსტრიების მიმართულება. თვითონ შემოქმედებითი საქართველოს მთლიანად არის ახალგაზრდებზე ორიენტირებული. ჩვენ ცოტა ხანგრძლივ პერსპექტივაზე ვართ ორიენტირებულები და თუ გვინდა რომ რაღაცა მოგება ნახოს ამ სფერომ და რეალურად ინდუსტრიალიზაციის პროცესი განიცადოს, რაც გულისხმობს რომ კულტურა არ არის მხოლოდ სიამოვნებისათვის, კულტურა შესაძლებელია რომ სერიოზული ეკონომიკური ფაქტორიც იყოს ქვეყნისთვის. საქართველო ევროკავშირის აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნებს შორის პირველია, რომელიც ევროკავშირის პროგრამის შემოქმედებითი ევროპის წევრი გახდა. 2015 წლის 24 თებერვალს ბრიუსელში ხელმოწერილი შეთანხმების შედეგად კულტურის სფეროში მოღვაწე ქართულ ორგანიზაციებს სხვადასხვა კონკურსებში მონაწილეობის მიღება და დაფინანსების მოპოვება შეუძლიათ. როგორც ცნობილია, პროექტი კულტურის, შემოქმედებითი და აუდიოვიზუალური სექტორების განვითარებას უჭერს მხარს. შემოქმედების ევროპის კომპონენტი რეალურად არის საგრანტო პროგრამა, აქვს დაახლოებით 18 მიმართულება, საქართველოს შეუძლია დაახლოებით ამ ეტაპზე 3 მიმართულებაში მიიღოს მონაწილეობა, ისიც იმის წყალობით, რომ რეალურად სახელმწიფო ვიხდით საწევროს, თუმცა ეს საწევრო სახელმწიფოს რაღაცა პოსტფაქტუმ დიდი ნაწილი რეალურად გვიბრუნდება თანხის, რაც ასევე ძალიან მომგებიანია ჩვენთვის. თუ შევხედავთ სტატისტიკას 2015-2016 წლებთან მიმართებაში, რეალურად იზრდება გრანტების მოთხოვნა. ქართულმა ორგანიზაციებმა შემოქმედებითი ევროპის ფარგლებში დაფინანსება უკვე მოიპოვეს. ერთ-ერთი ასეთი წარმატებული პროექტია სინედოკ თბილისის საერთაშორისო დოკუმენტური კინოფესტივალი. ღონისძიება წელს უკვე მეოთხედ ჩატარდა. 5 დღის განმავლობაში მაყურებელს შესაძლებლობა ჰქონდა სხვადასხვა თემატიკის შემოქმედებით დოკუმენტურ კინოს, სახასიათო პერსონაჟებსა და საინტერესო ისტორიებს გაცნობოდა. ახალგაზრდობა არის ჩართული ძალიან მნიშვნელოვანი ამ ფესტივალისთვის და იქიდან გამომდინარე იზრდება მაყურებელი, რომ არის ძალიან ინტერაქტიული ფესტივალი. ანუ ეს არ არის კინოჩვენებები და მერე სახლში წასვლა, კინოჩვენებას მოყვება ასევე ღრმა დისკუსია, საუბარი ამა თუ იმ თემაზე. ეს თემები კი ძალიან საინტერესოდ არის დალაგებული. შემოქმედებითი ევროპა და შემოქმედებითი საქართველო ახალგაზრდებს და არა მარტო მათ მომავალშიც განსაკუთრებულად საინტერესო და მასშტაბურ პროექტებს შესთავაზებენ. საქართველოს ისტორიაში პირველად შემუშავდა კულტურის განვითარების გრძელვადიანი სტრატეგია. რას გულისხმობს ეს დოკუმენტი, ამაზე ჩვენი სტუმარი გვესაუბრება. ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ ლევან ხარატიშვილი, კულტურის მინისტრის მოადგილე. მოგესალმებით ბატონო ლევან, მადლობას მოგახსენებთ რომ ხართ ჩვენი სტუმარი. ბატონ ლევან, საქართველოს ისტორიაში პირველად შემუშავდა კულტურის განვითარების გრძელვადიანი სტრატეგიის დოკუმენტი, რომელიც დაწერილია 2025 წლამდე. რას გულისხმობს ეს დოკუმენტი? აღნიშნული დოკუმენტი უპრეცედენტო არის საქართველოს ისტორიაში და მთავარი ამოცანა ამ დოკუმენტის შემუშავების იყო ის, რომ აქამდე არასდროს არ არსებობდა სახელმწიფოებრივი ხედვა გრძელვადიანი იმისა, თუ რას გვინდა რომ მივახციოთ კულტურაში. თუ აქამდე ჩვენ ძირითადად ყოველთვის საუბრობდით კულტურის მნიშვნელობაზე და ძირითადად ეს მაინც უფრო მეტად საუბრით შემოიფარგლებოდა, ხშირად ბევრ სადღეგრძელოსაც ალბათ უძღვნიდით ამ სფეროს, არასდროს არ ქონია ხედვა იმისა, დღეს რა მდგომარეობაში ვართ და ხვალ
რა მდგომარეობაში გვინდა რომ იყოთ. სწორედ ამით გამსჭვალულები და საჭიროების დანახვის აუცილებლობით ამ შემთხვევაში სამინისტრომ დაიწყო მუშაობა ევროკავშირთან ერთად იმისათვის რომ გაგვიზიარებინა მსოფლიოს და განსაკუთრებით ევროპის საუკეთესო მაგალითები, მაგრამ შეგვექმნა უნიკალურად ქართული პროდუქტი. ანუ დოკუმენტი, რომელიც შეიქმნა, ეს არის საზოგადოების აქტიური მუშაობის შედეგი, ეს არ იყო მხოლოდ ერთ ოთახში ან რამდენიმე ექსპერტის მიერ დაწერილი დოკუმენტი, ჩვენ პრაქტიკულად მინისტრის ხელმძღვანელობით შემოვიარეთ მთელი საქართველო იმისათვის, რომ რეგიონებიდან დაწყებული, ცენტრით დამთავრებული დედაქალაქით შევხვედროდით როგორც ექსპერტებს სხვადასხვა დარგის, ასევე ამ სფეროთი დაინტერესებულ საზოგადოებას, არასამთავრობო ორგანიზაციებს და დამოუკიდებელ ექსპერტებს და მათი რეკომენდაციების საფუძველზე უკვე შევქმნით დოკუმენტი. რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ დოკუმენტი დაამტკიცა მთავრობამ და ეს გულისხმობს იმას, რომ უკვე სურვილების რეჟიმიდან გადავედით ვალდებულების რეჟიმში. ანუ ეს გულისხმობს იმას, რომ 10 წლიან ჭრილში არის დანახული ქვეყნის კულტურული განვითარების ეტაპები, პრიორიტეტები და ის სავალდებულო გახდა შესაძლებლად ყველა სახელმწიფო ინსტიტუციისთვის და არა მხოლოდ კულტურის სამინისტროსთვის, რადგან დამერწმუნებით რომ ალბათ კულტურაზე ზრუნვა მხოლოდ ერთი უწყების, ასე ვთქვათ, უფლება ან ვალდებულება ვერ იქნება. ალბათ თვალსაჩინოებისთვის, საზოგადოებისთვის შეიძლება საინტერესო იყოს, ეს არის ის დოკუმენტი, რომელიც ამ შემთხვევაში უკვე ხელმისაწვდომია როგორც ბეჭდურის სახით, ასევე ელექტრონული ვერსიაც ჩვენს ვებგვერდზე და მასში გაწერილი არის ყველა ის პრიორიტეტი და ამოცანა და რაც თავარია სიტუაციური ანალიზი. ანუ რა მდგომარეობა გვაქვს დღეს კულტურაში, სტატისტიკურად როგორი არის საშუალო ანაზღაურება, რამდენი ინსტიტუცია არსებობს კულტურის სამინისტროსთვის, ზოგადად კულტურული ინსტიტუცია და ასე შემდეგ და რამდენი ადამიანია დასაქმებული. ბატონ ლევან, რა არის უფრო სტრატეგიული მიმართულებები აი ამ გეგმის მიხედვით და თუ დაიწყო უკვე სამუშაოები ამ მიმართულებით? რა თქმა უნდა, პრაქტიკულად დღესდღეობით სამინისტრო რასაც ახორციელებს, ის პირდაპირ გამომდინარეობს კულტურის სტრატეგიის დოკუმენტიდან. მთავარი პრიორიტეტი ჩვენი სამინისტროსთვის და ზოგადად კულტურის სფეროსთვის გამოწვევა ეს არის, რომ უფრო მეტი ყურადღება დაეთმოს კულტურას. ანუ ზოგადად ცნობიერება კულტურასთან მიმართებაში შეიცვალოს, იმიტომ რომ თუ აქამდე ჩვენ ვსვავდით კითხვას, რა შეიძლება გავაკეთოთ კულტურისთვის, დღეს ჩვენ სხვანაირად ვსვავთ კითხვას. ჩვენ ვსვავთ, რა შეუძლია კულტურას გააკეთოს ქვეყნისთვის. და ჩვენ უკვე დავამტკიცეთ არაერთი პროექტით, რომ კულტურაში ჩადებული თანხა, ეს არ არის ჰაერზე გადაყრილი თანხა. კულტურა არ არის მხოლოდ ერთჯერადი კონცერტი, არ არის მხოლოდ ერთი ფესტივალი. კულტურას აქვს გარდა სულიერი და ესთეტიური დატვირთვისა და მნიშვნელობისა საზოგადოებაში, მას აქვს კონკრეტული სოციალური და ეკონომიკური პოტენციალი. მას შეუძლია რეალურად ქვეყანას მოუტანოს საკმაოდ დიდი, ასე ვთქვათ, როგორც სახელი, ასევე ფინანსური, ასე ვთქვათ, მხარდაჭერა და ამიტომაც ჩვენთვის მთავარი პრიორიტეტია ერთი მხრივ კულტურის მმართველობის გაუმჯობესება, ანუ ის პრაქტიკა, რომელიც კულტურის ისტორიაში არსებობს, კერძოდ ის, რომ დავუშვათ როგორ ფინანსდებოდა პროექტები, როგორ ენიჭებოდა პრიორიტეტები ზოგადად მიმართულებებს და ასე შემდეგ, შეიცვალოს და ის უფრო მეტად დაუახლოვდეს ცივილიზებულ, ასე ვთქვათ, სამყაროს, როგორც დღეს ევროპაში, თუ გნებავთ მთელ მსოფლიოში, ხდება გადაწყვეტილებების მიღება, კერძოდ პროექტების დაფინანსების ხელშეწყობა და ასე შემდეგ. ამიტომ უკვე პრაქტიკულად კულტურის სამინისტრო გადავიდა მთლიანად კონკურსების რეჟიმში. დღეს ჩვენ უკვე პროექტებს აღარ განვიხილავთ, როგორც ეს ხდებოდა ყოველდღიურ რეჟიმში მანამდე. და საზოგადოების შემთხვევაში შეიძლება უცნობი ყოფილიყო რა პრიორიტეტების მიხედვით ანიჭებდა სამინისტრო უპირატესობას ამა თუ იმ პროექტს. დღეს ჩვენ გვაქვს მკაფიოდ განსაზღვრული მექანიზმი და ხედვა იმისა, თუ რას გვინდა რომ მივახციოთ ამ მიმართულებით. ამ ხრივაც ჩვენ აქტიურად თანამშრომლობთ ევროკავშირთან, კერძოდ სწორედ ივნისის ბოლოში უკვე დაიწყება სპეციალური მისია, რომელიც მოახდენს სრულ შეფასებას კულტურის სამინისტროში და კულტურის დაფინანსების ზოგადად და მართვის გაუმჯობესების და მათი აი ამ შეფასების საფუძველზე დაიდება რეკომენდაციები, რომელიც ეტაპობრივად განხორციელდება ჩვენს დარგში და ვფიქრობ, რომ ეს იქნება ალბათ კიდევ ერთი ისტორიული ნაბიჯი. გარდა ამისა, ბუნებრივი არის ჩვენი მიზანი არის, რომ შევქმნათ კულტურული ინფრასტრუქტურა იქ, სადაც არ არსებობს და განმავითაროთ იქ, სადაც არსებობს. იმიტომ რომ საჭიროება საქართველოში საკმაოდ ბევრი არის, ჩვენ ხვდაწილად მემკვიდრეობა ისეთი გვერგო, რომ საკმაოდ დიდი, ასე ვთქვათ, პოტენციალი გვაქვს კულტურული ინფრასტრუქტურის თვალსაჩინო, მაგრამ ან ძალიან მძიმე მდგომარეობაშია ბევრი მათგანი, ან პრაქტიკულად იქ, სადაც აუცილებელია მათი ყოფნა, იქ არ არიან ეს წარმოდგენილი ეს, ასე ვთქვათ, არ არის წარმოდგენილი ეს ინფრასტრუქტურა. ამიტომ სამინისტროს ინიციირებით უკვე არის მასშტაბური ინფრასტრუქტურული პროექტები წამოწყებული, ალბათ ხსნენიათ კიდევაც როგორიც არის სამხატვრო აკადემიის რეაბილიტაცია, თეატრალური ინსტიტუტის, თოჯინების თეატრი და ჩამონათვალი საკმაოდ დიდია. არაფერს ვეთქვი უკვე კულტურულ მემკვიდრეობაზე, რომელიც პრაქტიკულად არ გადის დღე, როდესაც, ასე ვთქვათ, სამინისტროს ინიციირებით არ ხდება რაღაც მასშტაბური კულტურული მემკვიდრეობის პროექტის ან წამოწყება, ან გაგრძელება და ამით, ასე ვთქვათ, ჩვენი მემკვიდრეობის შენარჩუნება.
ბატონ ლევან, მაშინ მე აქვე გკითხავთ მუზეუმებზეც, ძალიან ბევრი მუზეუმი საჭიროებს რეაბილიტაციას, მაგალითად წმინდა დიმიტრი ყიფიანის სახელობის მუზეუმი. აი ამ მიმართულებით თუ კეთდება რამე და თუ იგეგმება რაღაც? რა თქმა უნდა, რაც შეეხება ზოგადად კონკრეტულად დიმიტრი ყიფიანის სახლ-მუზეუმის საკითხს, ჩვენი სამინისტროს და კულტურული მემკვიდრეობის დასაბრუნების სააგენტოს მიერ არის შემუშავებული მისი რეაბილიტაციის პროექტი ჩვენი სახსრებით. ეს მუზეუმი განეკუთვნება მუნიციპალური დაქვემდებარების არის და შესაბამისად ჩვენ აქტიურად თანამშრომლობთ და კონსულტაციებს ვეწევით ადგილობრივ მუნიციპალიტეტთან, რომ მათ გაითვალისწინონ უპირველეს ყოვლისა მათ ფინანსურ გაანგარიშებაში და ბიუჯეტში ასე ვთქვათ რეაბილიტაციის საჭიროება, იმიტომ რომ დამერწმუნებით რომ საქართველოს საკმაოდ დიდარი არის კულტურული მემკვიდრეობით, მათ შორის მუზეუმებით, სახლ-მუზეუმები და ასე შემდეგ. მხოლოდ კულტურის სამინისტროს რესურსი ამას ბუნებრივია ვერ ეყოფა, სრულ გავერთიანოთ მთელი სახელმწიფო ბიუჯეტის აპარატი, დარწმუნებული იყავით, რომ ვერ ეყოფა ნახევარზე მეტი საჭიროების, ასე ვთქვათ, მხარდაჭერას და დაფინანსებას, რაც ამ მიმართულებით არსებობს. ამიტომ აუცილებელია არსებობდეს, ასე ვთქვათ, ადგილობრივი ხელშეწყობაც და უპირველეს ყოვლისა ადგილობრივმა ხელისუფლებამ უნდა გაითვალისწინოთ მათ ფინანსურ დაგეგმარებაში და ამ მხრივ სამინისტროც მზად არის წვლილი შეიტანოს. და ამ პროცესებში თუ არის ჩართული ევროკავშირი ან ევროპის რომელიმე ქვეყანა, თქვა დაფინანსების მხარდაჭერის მიზნით? კი ბატონო, ანუ სწორედაც რომ ჩვენ ჩვენი ევროპელი პარტნიორებისაგან ვსწავლობთ იმას, თუ როგორ შეიძლება ეკონომიკური სარგებელი მივიღოთ კულტურისგან. იმიტომ რომ ბუნებრივი არის, ხშირად გვესმის ხოლმე შეიძლება კრიტიკა სახელმწიფოს მიმართ, რომ აი რას აკეთებს სამინისტრო, აი რატო არა გვაქვს დაფინანსება. დღეს ევროპაში სხვანაირად ისმევა კითხვა. ანუ დღეს ევროპაში ნებისმიერი კულტურის სამინისტრო პასუხისმგებელია იმაზე, რომ გარემო შექმნას ისეთი, სადაც იმ ადამიანებს, ან იმ მოღვაწეებს, რომლებიც ამ სფეროში მოღვაწეობენ, შესაძლებლობა ექნებათ მათი პოტენციალი სრულად გამოიყენონ და აითვისონ. აქ იგულისხმება, რომ რაც უფრო კრეატიულები, ანუ შემოქმედებითად მიუდგებით ჩვენ თვითონ კულტურის მოღვაწეები იმ საქმიანობას, რომელსაც ვეწევით, მით უფრო ფართო საშუალებების წინაშე შეიძლება აღმოჩნდეთ. ანუ აქ ჩვენ გულისხმობთ იმას, რომ არ შეიძლება რომ მხოლოდ სახელმწიფო დაფინანსების ან კვალიფიკაციაზე ვიყოთ ასე ვთქვათ დამოკიდებულები. ჩვენ თვითონ შეგვიძლია შევქმნათ გარკვეული პროდუქტები, რომლის გაყიდვით შეიძლება მოვიძიოთ თანხა. ანუ მუზეუმისთვის რა არის მნიშვნელოვანი? მუზეუმისთვის მნიშვნელოვანი არის რომ მას ჰქონდეს ხშირად ცვალებადი ექსპოზიციები, საინტერესო საგანმანათლებლო პროექტები, სხვადასხვა ტიპის მომსახურებები, ეს შეიძლება იყოს კაფეთერია, ეს შეიძლება იყოს დაუშვათ გარკვეული სასწავლო ღონისძიებები და ასე შემდეგ, რომლითაც მან შეიძლება მოიძიოს დამატებითი თანხები. სწორედ ეს დამატებითი თანხები მან უნდა მიმართოს მისი ინფრასტრუქტურის განვითარებაზე და საქმებული ადამიანების ანაზღაურების გაზრდაზე და ასე შემდეგ. სწორედ აი ეს არის უნარები დღეს აუცილებელი იმისათვის, რომ ამა თუ იმ ინსტიტუციამ მოახერხოს მისი პოტენციალი სრულად გამოყენება. სწორედ ეს არის ჩვენი მიზანი, რომ ჩვენ ვასწავლოთ ამ ინსტიტუციებს, გაუზიაროთ ეს გამოცდილება ტრენინგების, სემინარების და ვორქშოპების საშუალებით, ასეთი დოკუმენტების შემუშავებით, რათა მათ აი ეს საშუალებები და ეს უნარები მივცეთ. ბატონ ლევან, თქვენ საუბრობდით კულტურის განვითარების გრძელვადიან სტრატეგიაზე. როგორია ახალგაზრდების მონაწილეობა მთელ ამ პროცესში? ახალგაზრდები ნებისმიერ მიმართულებით არის ფუნდამენტი ნებისმიერი სფეროსთვის. ჩვენთვის ახალგაზრდებთან მუშაობა არის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი. სწორედ ამაზე მეტყველებს სამინისტროს და საქართველოს მთავრობის მიერ ინიციირებული ახალი პროგრამა შემოქმედებითი საქართველო, რომლის მიზანს წარმოადგენს შემოქმედებითი ინდუსტრიების განვითარება. მარტივად რომ თქვა, შემოქმედებითი ინდუსტრიები ეს არის გარკვეულწილად ინდუსტრიალიზაცია კულტურის, რაც გულისხმობს იმას, რომ განსაკუთრებით ახალგაზრდებში ჩვენ გავაჩინოთ წყურვილი იმისათვის, რომ მათ ჰქონდეთ სურვილი გარკვეული ინოვაციური პროექტების შემუშავების, რომლითაც ისინი არა მხოლოდ მოხიბლავენ საქართველოს ბაზარს ამ შემთხვევაში და საქართველოს ქართულ საზოგადოებას, არამედ ეს პროდუქტები და ეს პროექტები იქნება საინტერესო უცხოელი, ასე ვთქვათ, უცხოელებისთვისაც და ეს იქნება ექსპორტისთვის, ასე ვთქვათ, საინტერესო პროდუქტი, რომელმაც დამატებითი ფინანსური სახსრები შეიძლება მოუტანოს ქვეყანას. შემოქმედებითი ინდუსტრიების, ასე ვთქვათ, მაგალითი ბევრი არის მსოფლიოში, მაგალითად Skype, რომელიც ესტონელების მიერ არის გამოგონებული, ეს არის შემოქმედებითი ინდუსტრიების პროდუქტი. ამიტომ ჩვენი მიზანი არის, რომ ახალგაზრდები განსაკუთრებულად, ასე ვთქვათ, როგორც სკოლის, ასე ვთქვათ, პერიოდში, ასევე უმაღლეს სასწავლებლებში შევქმნათ ისეთი სივრცეები, როგორიც არის მაგალითად ფაბლაბები, სტარტაპები, ამ შემთხვევაში ასაკობრივი შეზღუდვები არ მოქმედებს. არა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენ რეალურად ჩვენი მიზანი არის, რომ ბავშვებმა ადრეული ასაკიდანვე შეუძლიათ შეიმეცნონ, რომ ასე ვთქვათ, ხელოვნება და კულტურა არის ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი და სასარგებლო.
და აქედან გამომდინარე ჩვენ აქტიურად თანამშრომლობთ განათლების სამინისტროსთან, რათა განათლების ყველა საფეხურზე, სკოლამდელი აღზრდის ცენტრებიდან დაწყებული, დამთავრებული, ასე ვთქვათ, უმაღლესი სასწავლებლები და პროფესიული განათლებით, სახელოვნებო, ასე ვთქვათ, სპეციალობები იყოს მიმზიდველი საინტერესო და რაც თავარია არსებობდეს ეს სპეციალობები. და სწორედ ეს იქნება ძალიან გრძელვადიანი ინვესტიცია ჩვენს ახალგაზრდობაში, რომელიც დღითი დღე უფრო მეტად კრეატიული და შემოქმედებითი ხდება და ათთვის ცნობიერებს იმას, რომ ძალიან საინტერესო არის ამ სფეროში მოღვაწეობა. გარდა ამისა, სამინისტრო სხვადასხვა პროექტებით და კონკურსებით ხელს უწყობს ახალგაზრდა ხელოვანებს ბუნებრივია, ჩვენ ვაცხადებთ კონკურსებს როგორც სასწავლო პროგრამებზე, ჩვენი აქტიური მუშაობის შედეგად პრემიერ-მინისტრის ინიციირებით არსებული განათლების საერთაშორისო ცენტრი მაგალითად უკვე ცალკე სამაგისტრო და სადოქტორო პროექტებსაც აფინანსებს ამ სფეროში, ანუ ხელოვნების მიმართულებით დაინტერესებულ ახალგაზრდებისთვის. და როგორია მათი დაინტერესება, რამდენად მაღალია ახალგაზრდების დაინტერესება ამ სფეროში? ყოველწლიურად იზრდება, მინდა ვთქვა. თუ აქამდე არსებობდა გარკვეული სკეპტიციზმი, იმიტომ რომ თქვენ ესეთ კულტურას ახასიათებს გარკვეული თაობათა კონფლიქტიც, იმიტომ რომ არსებობს თაობებს განსხვავებული გემოვნება აქვს, განსხვავებული ინტერესი გააჩნიათ, თითქოს და ახალგაზრდობა ცოტა უფრო მეტად დაჩაგრული იყო ადრეულ პერიოდში. დღესდღეობით განსხვავებული სურათი არის, ახალგაზრდობამ დაინახა უკვე რომ არის ძალიან ბევრი შესაძლებლობა და პრაქტიკულად შეიძლება ვთქვათ, რომ ისტორიულად დღეს საქართველო ბევრად ახლოს არის ევროპასთან ვიდრე ოდესმე. ბატონ ლევან, აქვე გკითხავთ ევროპის დღეებზეც, რომელიც სტარტდება საქართველოში, პერიოდულად რა პერიოდულობით სტარტდება ის და რა ღონისძიებები იგეგმება მის ფარგლებში? ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ საზოგადოება ათვისნობიერებდეს იმას, რომ როდესაც ხარ საქართველოს მოქალაქე, ამავე დროს ხარ ერთიანი ევროპული ოჯახის წევრი, ამაზე მეტყველებს ბევრი ის წარმატება, რომელსაც საქართველოს მთავრობამ მიაღწია ამ ბოლო პერიოდში, ვიზა ლიბერალიზაციით დაწყებული და დამთავრებული ზოგადად ევროპულ ფორმატში წარმატებებით და ბუნებრივია კულტურა არის ყველაზე მთავარი გასაღები და ენა რითაც შეიძლება ესაუბრო მსოფლიოს. ამიტომაც ჩვენი მიზანი არის, რომ ევროპული მემკვიდრეობის, ასე ვთქვათ, დღეები მონაწილე საქართველო იყოს ტრადიციულად, მიუხედავად იმისა, რომ საქართველო ჯერჯერობით ევროკავშირის წევრი ქვეყანა არ არის. ეს ღონისძიება არის ევროპის საბჭოს მიერ დანერგილი, ტრადიციულად იმართება ყოველ წელს სექტემბრის თვეში, ამიტომაც ჩვენს სექტემბრის თვეში შევუერთდებით ამ ღონისძიებას მთელი საქართველოს მასშტაბით, მუზეუმები და კულტურული ინსტიტუციები, თეატრები და სხვა დაწესებულებები აღნიშნავენ ამას იმ კუთხით, რომ ისინი წარმოაჩენენ ამა თუ იმ ევროპულ ისტორიას, რომელიც აკავშირებს ამა თუ იმ შენობასთან, ამას თუ იმ ექსპოზიციასთან. იქნება გარკვეული ცოცხალი პერფორმანსები. ბუნებრივია უფასო იქნება ამ დროს შესვლა, როგორც მუზეუმებში, ასევე სხვა დაწესებულებებშიც, რომლებიც ამ პროგრამას შევუერთდებიან. ნიშანდობლივი არის, რომ აქტიურად თანამშრომლობენ არა მხოლოდ სამინისტროს სისტემაში შემოვალი ორგანიზაციები, არამედ მუნიციპალური დაქვემდებარების წელს, მაგალითად, ღამე მუზეუმში, რომელიც ჩატარდა და რომელიც ასევე უკვე 2016 წლიდან მასშტაბურ ტრადიციულ ხასიათს ატარებს, უკვე 90-მდე მუზეუმში ჩატარდა მთელი საქართველოს მასშტაბით, ამის ნახევარზე მეტი არის მუნიციპალური დაქვემდებარების მუზეუმები და დაახლოებით ორჯერ მეტი დამთვალიერებელი ესტუმრა ვიდრე შარშან და მათ რიცხვა დაახლოებით 60,000 მიაღწია მხოლოდ ერთ საღამოს წარმოიდგინეთ რამდენიმე საათში უპრეცედენტო რაოდენობის ადამიანი ესტუმრება მუზეუმს. არის გაცოცხლებული პერფორმანსები, თეატრალური დადგმები, უნიკალური ექსპოზიციები. ეს კიდევ ერთხელ რაოდენობრივად რამდენი იყო ადგილობრივი და რამდენი ტურისტი? ალბათ ტურისტების მონაწილეობაც ძალიან მაღალი. ტურისტული მონაწილეობაც იყო საკმაოდ მაღალი, დაახლოებით შეფარდება იქნებოდა ალბათ მაინც უფრო ჭარბობდა ბუნებრივია ქართველი დამთვალიერებელი, მაგრამ დაახლოებით 10%-მდე იყო ტურისტით წარმოდგენილი, იმიტომ რომ ჩვენ სპეციალურად შევიმუშავეთ მათთვის გასაგებ ენაზე პროგრამებიც, თვითონ მასალაც, კალენდარის ღონისძიებების. ძალიან მნიშვნელოვანი არის თბილისის მერიის მხარდაჭერაც, რომელმაც უპრეცედენტოდ ამ აქციის ფარგლებში მოახდინა უფასო ტრანსპორტით მომსახურება გახანგრძლივებული ვადით. შესაბამისად ადამიანებს სპეციალური მარშრუტით სარგებლობის საშუალება ჰქონდა და გადაადგილების საშუალება ერთი მუზეუმიდან მეორეში და ძალიან მნიშვნელოვანია. ბატონ ლევან, ასევე საუბრის დასასრულს მინდა გკითხოთ საქართველოს ფარგლებს გარეთ მოღვაწე ქართველებზე, რომლებიც კულტურის სფეროში მოღვაწეობენ, თქვენს უწყებას თუ აქვს რამე ურთიერთობა მათთან და თუ იგეგმება ერთობლივი ღონისძიებები ამ მსგავსი? რა თქმა უნდა, ჩვენ ძალიან აქტიურად თანამშრომლობთ საგარეო საქმეთა სამინისტროსთან და შესაბამისად ჩვენი დიასპორებთან. ბუნებრივია, როდესაც იგეგმება ამა თუ იმ ქვეყანაში საქართველოს კულტურის დღეები, ანუ ქართული კულტურის დღეები. ჩვენთვის განსაკუთრებული პრიორიტეტია, რომ ჩართოთ ამ დღეებში. ბუნებრივი არის ჩვენს, ასე ვთქვათ, უცხო ქვეყანაში მცხოვრები ქართველი წარმომადგენლები, ჩვენი თანამემამულეები.
გარდა ამისა, კრეატიული ევროპა ეს არის შესაძლებლობა, მიუხედავად იმისა, სადაც ცხოვრობ ამ შემთხვევაში, საქართველოსთან გქონდეს ეს უწყვეტი კავშირი და ასე ვთქვათ, თანამშრომლობითი პროექტები. თავისთავად, რა თქმა უნდა, ჩვენი ამოცანა არის, რომ შევიმუშაოთ, სწორედ საგარეო საქმეთა სამინისტროსთან ერთად ახლა ვმუშაობთ უკვე ასე ვთქვათ, სტრატეგიაზე, რომელიც პირდაპირ ორიენტირებული არის ჩვენს საერთაშორისო, ასე ვთქვათ, დიპლომატიური სტრატეგია, თუ შეიძლება ასე დავარქვათ, სამოქმედო გეგმა, სადაც გაწერილი იქნება ასე ვთქვათ, პრიორიტეტების მიხედვით აქტივობები, თუ რა ფორმით, რა სიხშირით, რა მასშტაბით შეიძლება ხორციელდებოდეს ის უცხოეთში და როგორი, ასე ვთქვათ, ჩართულობა შეიძლება იყოს ჩვენი უცხოელი, ასე ვთქვათ, საზღვარგარეთ მცხოვრებ ქართველების ასეთ ღონისძიებებში. ძალიან დიდი მადლობა ამ მწურავი პასუხებისათვის. კიდევ ერთხელ მადლობას მოგახსენებთ, რომ იყავით ჩვენი სტუმარი და დაგემშვიდობებით ნახვამდის. დიდი მადლობა. გადაცემის დასასრულს შეგიძლიათ ნახოთ ჩვენი სიუჟეტი ქართულ ფოლკლორზე. გავიგებთ, რამდენად პოპულარულია ის ევროპაში. მე კი აქვე დაგემშვიდობებით, ჩვენ კვლავ შევხვდებით ერთმანეთს საინტერესო თემებით. ნახვამდის. ქართული ხალხური ცეკვა და მუსიკა არის ის, რაც საქართველოს სხვა ყველა ქვეყნისგან გამოარჩევს. ქართულ ხალხურ ქორეოგრაფიას საფუძველი საუკუნეების წინ ჩაეყარა. იგი ქართველი ხალხის ეროვნული ხასიათისა და სულის გამომხატველია. რთული საშემსრულებლო ტექნოლოგია, ხასიათი და სამოსი, ეს ყველაფერი მთელი მსოფლიოს მასშტაბით მაყურებელში განსაკუთრებულ ემოციასა და ინტერესს იწვევს. ქართული ცეკვები წლების განმავლობაში იხვეწებოდა და ვითარდებოდა. ძალიან რთული სამუშაოა, ძალიან რთულია, რადგან მან დაგადმოსა საქართველოს ისტორია სცენაზე. ყველაფერი ასახულია ამ შემოქმედებაში და ბუნება, ხასიათი, ყველაფერი, ყველა კუთხის, ყველა კუნჭულის, ყველა სოფლის ეს ჩვენი წმენაა, რომ ვიცოდეთ რა უნდათ, ვის თვითი მოიტანეს ამდენ ხანს, როგორ გამოატარეს ცეცხლში და მახულში ეს სიმღერები და ცეკვები და მოგვიტანეს ჩვენ. გერმანელებმა ასეთი რამ დაწერეს, თუ გინდათ საქართველოს ნახვა და გაიგოთ როგორი ხალხია, რა სულიერება გააჩნიათ, როგორი მისწრაფებები აქვს, ნახოთ უნდა ერისიონის კონცერტი. ცხოველები ყოველთვის დაინტერესდებიან ხოლმე, ყოველთვის შემოდიან ისინი ჩვენს გარდივრებში, იმიტომ რომ იმდენად ხრთოვანდებიან ხოლმე ჩვენი სამოსით, უღებენ ფოტოებს, იცმევენ, ირგებენ, ემოციებით გამოხატავენ ამ თავიანთ შეძახილებს, ტაშით და ჩვენს რა თქმა უნდა ასოციაციურად ვეკიდებით თითოეულ ქვეყანაში გასტროლს, თითოეული ქვეყანა ჩვენთვის საპასუხისმგებლოა, სადაც არ უნდა წავიდეთ. ქართულ ხალხურ სიმღერებს უხსოვარი დროიდან პოლიფონიურობა, ანუ მრავალხმიანობა ახასიათებდათ. ყველა კუთხეს თავისებური მუსიკალური დიალექტი აქვს, რომელთა რაოდენობაც 15-მდე მერყეობს. 2001 წელს კი ქართული ხალხური სიმღერა კაცობრიობის მუსიკალური საგანძურის შედევრად აღიარეს და მასზე განსაკუთრებული მზრუნველობა იუნესკომ აიღო. სწორედ ქართული პოლიფონია იყო პირველი, რომელიც არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის სიაში ჩვენი ქვეყნიდან შევიდა. ქართული ხალხური სიმღერა ეს არის ერის საგანძური. თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ქართულ ერს შეუძლია იამაყოს აი ამ ძალიან დიდი მონაპოვარით, რასაც ქვია ქართული ხალხური სიმღერა და გალობა. მოგეხსენებათ ალბათ, რომ მთელი მსოფლიოს მასშტაბით მკვლევარები, მუსიკოსები, ეთნომუსიკოსები, ყველანი ფოლკლორისტები ცნობენ და აღიარებენ, რომ საქართველო არის სიმღერის ქვეყანა, მრავალხმიანობის ქვეყანა და მთელი მსოფლიოს მასშტაბით გაუვარდა მართლაც საქართველოს ამ მხრივ სახელი. ეს არის თითოეული ქართველის, თითოეული ჩვენგანის, მათ შორის ფოლკლორისტების, ხელოვანი ადამიანების ძალიან დიდი სიხარული და წარმატება. ჯერ კიდევ 1977 წელს ილია ზაქაიძისა და როსტომ საგინაშვილის მიერ შესრულებული ჩაკრულო ნასამ კოსმოსში გაგზავნა. დღეს კი ქართულ ხალხურ სიმღერას მონდომებით სწავლობენ და ასრულებენ არა მარტო ამერიკაში, არამედ მთელ მსოფლიოში.